Yart galeriyashi qovulcliuri sagazapkhulo gamopena gaixsna ekspozitsiaze mkhatvar ზურა სულაკაურის მოსწავლეთა ნამუშევრებია წარმოდგენილი. Damtvarielebels gamopenaze svodosqo mimdinareobis da stilis namushevrobis nakhva sheudzlia. Tarmodgenili lagort ferzeruli ise grafikuli tiloebi. Ეს არის ზურა სულაკაურის სამხატვრო სახელოსნოს მოსწავლეების წლის შემაჯამებელი გამოფენა. Ეს არის შერეული, ანუ 6 წლიდან მოყოლებული, აქ უკვე ასაკი აღარა და 45 წლის მოსწავლეების ყანა. Სამომავლოდ მინდა რომ უფრო მეტი ბავში გამოვზარდოთ, უფრო ნიჭიერები რო იყვნენ. Ამისათვის საჭიროა ძალიან ბევრი შრომა ჩემი მხრიდანაც, მოსწავლეების მხრიდან. Ძალიან დიდი შრომა არის ჩადებული ამ ნამუშევრებში, მთლიანობაში. Ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა იზრდება საქართველოში და იმედი მაქვს რომ ისეთი მომავალი დახვდება წინ, რომ ის თავის პოტენციალი გამოავლინონ ჩვენ ქვეყანაში. აქ დავდივარ უკვე მეორე წელია, თვითონ ეს გარემო ძალიან კომფორტული და ძალიან სასიამოვნოა. თვითონ ეს გამოფენის უძრავების პროცესი ძალიან კარგი და სასაცილოც არის ხანდახან. ზურასთან მუშაობა საკმაოდ სასიამოვნოა, იმიტომ რომ ძალიან დადებითი ადამიანია, ძალიან დადებით აურას ქმნის ყველა მთელ ადგილს და ძალიან სასიამოვნო არის მართლა იმუშაო მასთან ერთად, ხატვასთან ერთად ძალიან დიდ მეგობრობასაც გასწავლის, იმიტომ რომ ძალიან კარგი ადამიანია.